ამჩვიდო ბისათ ქვენ ყურებთ კურიერს 8 საათზე. უკრაინაში ომის მეოთხე კვირა დაიწყო. ადგილობრივი მედიის ცნობით ოკუპანტებმა ღამით როვენის ოლქის ქალაქი სარნი დააბომბეს. Რუსმა სამხედრო იერიში სამხედრო ინფრასტრუქტურაზე მიიტანეს. უკრაინის შეერაღებული ძალების გენშტაბი აცხადებს, რომ გუშინ რუსეთის ძალებმა შეტევის ვერცერც სტრატეგიულ მიზანს სრულად ვერ მიაღწიეს. მათივე ცნობით რუსეთი კვლავ წარუმატებლად განაგრძობს ქალაქი ზუმის სამხრეთით წინსვლის მცდელობას. CNN-ი კი ავრცელებს თანამგზავრიდან გადაღებულ ფოტოებს, რომლებშიც დაბომბილი სუმი, ჩერნიგოვი და ხარკოვი ჩანს. Კვლავ ცნობია მარიუპოლის დაბომბილ თეატრში ასობით ადამიანის მდგომარეობა. ქალაქის საბჭოს ცნობით მარიუპოლის ზაპოროჟიეს მიმართულებით გუშინ 11000 ადამიანმა დატოვა. უკრაინული მხარე დამატებით დეტალებს არცელებს. მელიტოპოლის მერთან დაკავშირებით ცნობილი ხდება, რომ ივან ფედოროვი ტყვეების გაცვლის შედეგად გაათავისუფლეს. მელიტოპოლის მერი 2023 წლებში დაბადებულ რუს სამხედროებში გაცვალეს. უკრაინისთვის საბჭოთა საზენიტო სარაკეტო კომპლექსის გადაცემისთვის მზაობას აცხადებს სლოვაკეთი. Informația CNN-ი ავრცელებს. Დიდი ბრიტანეთის თავდაცვის უწყებაში კი ამბობენ, რომ რუსეთის ძალები უკრაინაში ძველ და ნაკლებად ზუსტი არახს იყენებენ, რაც მშვიდობიან მოსახლეობაში მეტ მსხვერპლს იწვევს. Მელიტოპოლის მერის ტყვეობიდან დახსნას, მარიუპოლიდან ევაკუაციასა და უკრაინაში არსებულ ბოლო ვითარებას გამოეხმაურა ქვეყნის პრეზიდენტი. Გვიან ღამით გავრცელებულ მიმართვაში ვოლოდიმირ ზელენსკიმ დასავლელ ლიდერებს კიდევ ერთხელ მოსთხოვა უკრაინის ცის ჩაკეტვა. უკრაინის პირველი პირი დღეს სიტყვით გერმანელ პარლამენტარებს მიმართავს. Ოკუპანტებმა ჩერნიგოვში პურის რიგში მდგომ ადამიანებს ცეცხლი გაუხსნეს. წარმოიდგინეთ, 10 დაღუპულია. მარიუპოლში მტერმა ქალაქის ცენტრში არსებული დრამატული თეატრი მიზანმიმართულად დაბომბა. იქ სროლებისგან თავსასობით ადამიანი აფარებდა. შენობა მთლიანად დანგრეულია. დაღუპულთა რაოდენობა ჯერჯერობით უცნობია. გული მისკდება იმაზე, რასაც რუსეთი აკეთებს. რუსეთის მოქალაქეებო რითი განსხვავდება მარიუპოლის ბლოკადა მეორე მსოფლიო ომის დროინდელ ლენინგრადის ბლოკადისგან? ვის გვალს მიუყვებით? კიდევ რამდენი ადამიანი უნდა მოკლას მტერმა, რომ დასავლელმა ლიდერებმა ჩვენს მოთხოვნებს გასცენ პოზიტიური პასუხი უკრაინის ცის ჩაკეტვაზე, ან მოგცენ თვითმფრინავები, რომელიც ჩვენს უსაფრთხოებას ასე სჭირდება? რუსი ოკუპანტების სამხედრო დანაშაული არ მთავრდება და რუსეთის ეკონომიკას თავისი არმიის შენახვის ძალები ჯერ კიდევ აქვს. ამიტომ მსოფლიომ რუსეთს ახალი უფრო მკაცრი სანქციები უნდა დაუწესოს და გამოაცხადოს, რომ რუსეთი ტერორისტ სახელმწიფოდ ჩამოყალიბდა. მაგრამ ყველაზე მთავარია, რომ უკრაინამ მიიღოს იმაზე მეტი დახმარება, ვიდრე ახლა ვიღებთ. საჰაერო თავდაცვის სისტემები, თვითმფრინავები. Dilit germanel parlamentarebs sitqvit miumartav, gavagrzeleb brzolas ukrainistvis kide upro meti mkhardaqeris mosapoveblat da rusetistvis zetsolis gasazrdelat. Molaparakebebi grzeldeba, chveni pozitsia da motkhovnebis sruliad gasagebia. Esenia omis dasruleba, usaptkhuebis garantiebi, suvereniteti da territoriuli mtlianobis aghdgena. Realuri garantia da realuri datsva chveni kveqnis. Upatiebel da miughebel ritorika dafasebs Dimitri Peskov Joe Bidenis mier Vladimir Putinis samkhedro damnashaved mokhsenebas. Ase ritorika miughebeli da upatiebelia gansakutrebit im kveqnis liderisgan, romlis kutnuli bombebisgan 100000-obit adamiani daiqupa, ganatskhada Rusetis prezidentis press divanma Rusul saagentostan intervyushi. Vladimir Putin samkhedro damnashavi Amerikis prezident Putin utsota. Შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი კი აცხადებს, რომ პუტინის რეჟიმი თავისი სისასტიკის გასამართლებლად მუდმივად იყენებს ეგრეთ წოდებულ ცრუ დროშის ოპერაციებს. ჩვენ ეს ვნახეთ საქართველოში 2008 წელს, აღმოსავლეთ უკრაინაში 2014 წელს, სირიაში 2018 წელს და ახლა ეს ისევ ხდება უკრაინაში 2022 წელს. კრემლი მუდმივად იგონებს ტყუილებს, რათა სხვას გადააბრალოს და ცდილობს საკუთარი სისასტიკი ამით გაამართლოს, წერს ბლინკენი. სახელმწიფო მდივანი ტვიტერზე ინფორმაციულ ვიდეოსაც აქვეყნებს, რომელშიც ნათქვამია, რომ პუტინის ტყუილები პროგნოზირებადია და მას პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროს. Მოუწოდებ პუტინს დაასრულოს ეს საშინელი ომი. ამის შესახებ კი გერმანიის კანცლერმა ფინეთის პრემიერ-მინისტრთან ერთად გამართულ პრეს-კონფერენციაზე განაცხადა. ოლაფ შოლცის თქმით, უკრაინაში შეჭრეთ ქვეყნის რუსულენოვანი მოსახლეობას წინააღმდეგია და ისინიც იბრძვიან სამშობლოს დასაცავად. ექვსი ქვეყანა დღეს გაეროს უშიშროების საბჭოს საგანგებოს შეხვედრის გამართვას ითხოვს. უკრაინაში ჰუმანიტარული სიტუაციის გაუარესების გამო სხდომის მოწვევა შეერთებულმა შტატებმა, გაერთიანებულმა სამეფომ, საფრანგეთმა, ალბანეთმა, ნორვეგიამ და ირლანდიამ მოითხოვეს.
Ucrainăși rusetis agresia da mimdinari omis edegat gartule buli usaptxoebis garemo ganixiles telefonit sakartvelosa da estonetis sagareo sakmita ministrebma. Mxarebma gatsvales informatsia ori kveqnis mier ukrainistvis gatzeuli dakhmarebis shesakhe. Aghnishna regionshi saertashorisu partnerta meti chartulobisa da sakartvelostvis mkhardaqeris shemdgomi konsolidatsiis autsilebloba. Estonetis pirlma diplomatma David Zalkalian sakartvelos dasavlur strukturebshi integratsiistvis mtkitse mkhardaqera gamoutskhada. Საქართველოს, მოლდოვასა და უკრაინის ელჩები ირლანდიის პარლამენტში, ევროპის საქმეთა კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე დიპლომატები ამ ქვეყნების მიერ ევროკავშირში გაწევრიანების ოფიციალური განაცხადის გაკეთებასთან დაკავშირებით მიიწვიეს. Დეპუტატებსა და სენატორებს ელჩებისგან აინტერესებდათ ინფორმაცია უკრაინაში მიმდინარე ომის, ასევე საქართველოსა და მოლდოვაში არსებული ვითარების შესახებ. Შეხვედრაზე ითქვა, რომ ირლანდიის პარლამენტი სამივე ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანებას მხარს უჭერს. Moldova and for George and Georgia. Surs gamokhato chemi sruli mkhardaqera Moldovasa da Sakartvelos mimart da ufikrob rom martlat samive kveqnis ertad gatsevrianeba Evrokavshirshi zalzed mnishnelovania. Vetankhmebit kvens azrs rom saqiroa qvelas ertianad ganxilvat salkeulad gamoqopili prioritetebis gareshe. Tkven rogorc sabchota kavshiris qopilzevr kveqnebs kargad gesmit arsebuli saptkhiebi da gamoqovebi. Kholo chveni rogorc parlamentis da kveqnis pozitsia samive kveqnis Evrokavshirshi ertoblivat gatsevrianeba. Irlandia, რომელიც ძალიან ღატაკი ქვეყანა იყო 1973 წელს, ევროკავშირში გაწევრიანება სამ ქვეყანასთან ერთად მოხდა. Irlandia, დიდი ბრიტანეთი და დანია. ამჟამად არსებული მწვავე პოლიტიკური სიტუაციის ფონზე გამოხატავს საქართველოს მთავრობისა და ქართველი ხალხის ხმამაღალ და მტკიცე მხარდაჭერას მამაცი უკრაინელი ხალხისა და მათი ღირსეული ხელისუფლების მიმართ. თავისუფლების დამოუკიდებლობისა და ევროპული მომავლისთვის ბრძოლის გზაზე ჩვენ უკრაინელი მეგობრების გვერდით ვდგავართ. ჩვენ მხარს უჭერთ უკრაინას ჩვენს ხელთ არსებულ ყველა საშუალებით. Ყველა საერთაშორისო ინსტანციაში, როგორიცაა გაერო, ეუთო, სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო. იმ ფონზე, როდესაც უკრაინის წინააღმდეგ აგრესია კვლავ გრძელდება, საქართველოს რჩება კონვენციური თუ ჰიბრიდული საფრთხეების კიდევ ერთ სამიზნედ რუსეთის მხრიდან, რომელმაც აფხაზეთისა და ცხინვალის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ორი სამხედრო ბაზა უკანონოდ განათავსა. საქართველო ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის შეტანას 2024 წლისთვის გეგმავდა. თუმცა ახლა შექმნილი რეალობა აღმოჩნდა სტიმული იმისათვის, რომ ევროკავშირისთვის ოფიციალური განაცხადით სწორედ ახლა მიგვემართა. ევროკავშირის წევრობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანებისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სტიმული. Ერთობლივი ლოცვა უკრაინისა და მთელი მსოფლიოს მშვიდობისთვის. საქართველოს კათალიკოს პატრიარქი მოუწოდებს მრევლს დღეს შუა დღის 12 საათზე ლოცვა ერთად აღავლინონ. Სადაც არ უნდა ვიმყოფებოდეთ, შევეცადოთ ყველამ ერთად შევავედროთ უფალს უკრაინა და მთელი მსოფლიო, ნათქვამ მიმართვაში. კვირას 20 მარტს კი სასულიერო პირებს ეძლევათ კურთხევა წირვის შემდეგ გადაიხადონ საведრებელი პარაკლისი უკრაინაში მშვიდობისთვის და პანაშვიდი ამ ომში გარდაცვლილთათვის. Vaqtango Melaur seldebian dges parlamentshi. Shinagan sakmeta ministr sakanondeblo organoshi ministri saatis formatshi meusmenen. Kveqnis pirveli politsieli deputatebs gatseuli mushaobis shesakhep angarish tsarudgens da gegmebze isaobrebs. Ministri parlamentarebis shekitkhvebsats upasukhebs. Ert-erti mtavari sakitkhi rats kamdeblobs shinagan sakmeta ministrisgan ainteresebt sanktsiebis shemdeg sakartveloshi rusetidan didi raodenobit mokhalakheebis shemosulis statistika, mosalodneli riskebi da mati tavidan atsilebis gzebia. Sadar Gamkrala este cu toate acestea unde a fost Iulie Standakov și Rebit, toți acești jurnaliști au salutat pe Vatica Usordne, Kitho Aris Rom, Ratovarșia Sula, Samir Rom, Tavis Munția, Romate Baidzinova, Rusat Smokala Kebis, Federația Smokala Kebis, Sakatuloși, ce am pus a interesua statistica, Aristuara, Omișem de Kakoli, Matevis Tendenția, Rapiltrații, mecanisme pe care controlăm pe Nampola Pers, tu ca dau hedat asta pe Aris Ocida, Ormuțlande, dar Ramdenen Tabalia, Imis Riski, რამდენად დაცულები ვართ, რომ ეს ხალხი მომავალში არ გახდება როგორც კიევში პროვოკატორი. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ რა კითხვებს დავსვამთ, ცხადია რომ ოპოზიციას ექნება არაერთი მწვავე კითხვა. Თავი არის მომისმინოთ პასუხები შინაგან საქმეთა მინისტრისგან ჩვენ და საზოგადოებამ, იმიტომ რომ სხვა გამოცდილებაზე დაყრდნობით სხვა მინისტრების მოსვლისა შემიძლია გითხრათ, რომ იყო ბევრი კითხვა, მაგრამ ამ კითხვებზე პასუხები ვერ მივიღეთ, იმიტომ რომ ეს პასუხები მინისტრებს არ ქონდათ.
არის თუ არა კონტროლირებადი საქართველოში რუსეთის მოქალაქეების შემოდინება და რამდენ საფრთხის შემცველია ის. ამ მიმართულებით მინისტრთან კითხვები აქვთ მართველი გუნდის წევრებსაც. Umbrăluse pasăvă interesează tu rogor mii dinare, cu care nașii organizabil dănașa au tăm brzola. Să gazap xulop plenarul își se ischto, masă da cine când să cumte ministre mii dis torme ce a zedaiți eba, manam de că canum de blebi biuroze șeicre bebe. Cine când să cumte ministre smosla am etapse am situația și regionalul camutoare bis cine șem care cu care nisap tui să gânge bot nișnelovania. Aris მნიშვნელოვანი საგანგებო საკითხები, რამდენად საფრთხის შემცველია ეს ღია კარები ადამიანებისათვის, რომელიც მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან გაორბიან საფრთხეებს და ამ შემთხვევაში რუსეთის მოქალაქეებზეა საუბარი. ნომერ პირველი საკითხი ეს იქნება დანაშაულთან ბრძოლა, ორგანიზებული დანაშაულთან ბრძოლა, კრიმინალური პოლიციის რეფორმის საკითხები, საპარლამენტო უმრავლესობის ასევე ოპოზიციის იმ წევრების მხრიდან, რომლებსაც აქვთ საზოგადოებაზე, საზოგადოების ინტერესებზე ორიენტირება, იქნება შეკითხვა ის საზღვრის კვეთის შემთხვევაში არის თუ არა იმე რისკი, მიგრაციასთან მიმართებაში როგორ კონტროლირდება ეს საკითხი, ხომ არ არის აიმე რისკები და საფრთხეები და ამაზე დარწმუნებული ვარ, რომ მინისტრს ექნება ამომწურავი პასუხები. Mihail Saakashvili's morgis asamartlo procesi, sakme amjerat qopili prezidentis mier sazghris ukanuno kvetas ekheba. Eks-prezidentis upleba damtsvolebi ramdenime shuamdgomlobis daqenebas apireben da kidev ertkhel amkitseben rom sakme politikurat motivirebulia. Advokati ambobs rom Mihail Saakashvili's asamartlo procese dastrebis survili aks. Bunăbrivie, da, ce s-a făcut, am denit me șuamdgon loba, s-a samat la proces, se găsa și vede blada, asta nu știu, cum o fi tam, ce am dat, ce bulova, da, cam oculul este tabze, hvela mecanism, romeli țar se bobs, s-a proces, o caram de lobis pargleb și da, ce s-a făcut, cam oica nepsi, mi-i stui strom, s-a proces, i-i os, i-i se rogor scola, s-a proces, demonstrația, mi-i se turoguri politicuri, s-ar ciulia, hvela s-a kmes, romeli țam, ce am dat, dinare, ops, Mihail Saakashvili, s-a năgudec. Asta e o dreapta curierului, pe rolul gama și eu bă, mă-ți hram de gemșidu, bă, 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 bă,